მშვიდობა თქვენ და ჩემო საყვარელო დანო და ძმანო, ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს განვაახლებთ მამა გაბრიელის დრო რუბრიკიდან მისი წიგნის მალხა ჯინორიას ავტორობით გამოსული წიგნის ჩემი სიცოცხლე თქვენი სიცოცხლეა კითხვას. წინა გადაცემაში ჩვენ შევჩერდით 209 გვერდზე. დავიწყოთ. ერთ მღვდელმთავარს მეუფე ილარიონ სამხარაძეს აღთქმა ჰქონდა დადებული, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში მდუმარებაში ყოფილიყო. აღდგომის დღეს ამ მღვდელმთავარს სვეტიცხოველში მამა გაბრიელი მიეგება და დიდი სიხარულით ახარა. ქრისტე აღსდგა. მღვდელმთავარმა თავი დაუხარა. რას ქვია? ასეთი დღესასწაულია და შენ არ მეთანხმები ამაში? მამა გაბრიელმა მეორეჯერ საკმაოდ ომახიანად გაუმეორა. ქრისტე აღსდგა. რაზედაც მღვდელმთავარმა პასუხად ისევ თავი დაუხარა. შემდეგ მამა გაბრიელმაც ჩუმად თავი დაუკრა და ასე დაშორდნენ ერთმანეთს. შემდეგ კი იქ მდგომს მიუტრიალდა მამა გაბრიელი და თქვა: ეს მღვდელმთავარი ღვთისათვის ნამდვილად მოსაწონია და გამართლებული თავის მოქმედებით უფლის წინაშე. მამა გაბრიელთან დაახლოებული პირის ქეთევან ბექაური მოგონებიდან. კვირა დილით ჩავედი მასთან. შეუძლოდ იყო. მონაზვნები შემოვიდნენ და უთხრეს: მამა გაბრიელ, შავი ნაჭრები მოგვიტანეს. სამონაზვნე კაბები უნდა შევკეროთო. თან რჩევებს თხოვდნენ. ბერი შემომიტრიალდა და მითხრა: შენ როდის შეიკერავ დაო კაბას? დარჩი რა მონასტერში. ჩემთვის ეს მოულოდნელი იყო და ვუთხარი, არ შემიძლია დარჩენა. ამ დროს კი გულში გავიფიქრე, თუ ჩემი მონასტერში დარჩენა უნდა, მაშინ ღმერთმა მისი ლოცვით სასწაული მაჩვენოს, რათა რწმენაში გამტკიცდე. შემდეგ ძალიან ვინერვიულე ჩემი ფიქრების შემრცვა და შენდობას შევთხოვდი უფალს, ხომ წერია არა გამოსცადო უფალი ღმერთი შენი. კურთხევა ავიღე და წამოვედი. გზად ჯვრის მონასტერს ავხედე და დიდი ხილული სასწაული ვიხილე. ჯვრის მონასტერი სულ ბაჯაღლოსფერ კვამლშია გახვეული და ეს კვამლი როგორც ცეცხლის ენები ისე მიიწევს ზეცისაკენ. ტაძარი კი თითქოს სუნთქავდა, კეთილსურნელება შევიგრძენი და დიდი ნეტარება განვიცადე. ღმერთო ჩემო, ნუ თუ ასეთი სასწაული არსებობს. ისეთი შეგრძნება დამეუფლა, თითქოს ეს წირვის მადლია. და რა ბედნიერებაა წირვა რომ არსებობს, წირვა რომ არ დგებოდეს ეკლესიებში, ქვეყანას აღარ იარსებებს. ჩემ ახლოს ერთი კაცი შევნიშნე, ის ვერაფერს ამჩნევდა. მინდა ვუთხრა ამ კაცს, რომ ხედავ ამ საკვირველ ჩვენებას, მაგრამ ყურადღების გადატანაც აღარ შემეძლო ნეტარების განცდის გამო. ნუ თუ ხიბლში ვარ, ეშმაკი ხომ არ დამცინის. მიბრუნდები მამა გაბრიელთან და ის ყველაფერს ამიხსნის. დავბრუნდი, ლოცვა ვთქვი და სენაკში შევედი. მინდა ვუთხრა, მაგრამ მან შემაჩერა. საჩვენებელი თითი ტუჩებთან მიიდო და ხმადაბლა თქვა: ეშმაკი აქ არაფერ შუაშია. ტყუილად უფლის სახელი არ ახსენო. დაო, ჩვენ უნდა ვისწავლოთ მდუმარება. აქ დაჯექი, ხმა არ ამოიღო და თუ კი რაიმეს თქმას დააპირებ, აგერ ფურცელი, კალამი, დამიწერე და მომეცი, წავიკითხავ. შენ კი უფლის სახელი ტყუილად არ ახსენო. მზივარე ერთი
2 საათი მეტიც და რამდენჯერაც დავაპირებ ხმის ამოღება შემოტრიალდება და მკაცრი თვალებით შემომხედავს. ვეღარ ბედავ ჩქამის გაღებას. შემდეგ ფურცელზეც დამიწერა ტყუილად ღმერთის სახელი არ ახსენო. ასე გავიდა კიდევ 4 საათი. სენაკში მხოლოდ კედლის საათის ხმა ისმოდა. ეს იყო ის 4 საათი, რომლის განმავლობაში მთელმა ჩემმა ცხოვრებამ გონებაში გაირბინა. აღმიდგა ყოველი ცოდვა, რომელიც მე აღარ მახსოვდა. საოცარი სინანული დამეუფლა. მას შემდეგ ეს მძაფრი შთაბეჭდილება გონებით, ხოლო მისი ლამაზად ნაქარგი სიტყვები ტყუილად ღმერთის სახელი არ ახსენო, გულით დამაქვს და ვცდილობ ჩემს ენას ლაგამი ამოვდო. ერთხელ მამა გაბრიელს ისეთი რამ მკითხედ, რაც არ იყო სარწმუნოებასთან დაკავშირებული. მან შეგვაჩერა და მოგვიგო, ეს ლაპარაკი სასუფეველში ვერ შეგვიყვანს. ყოველი უქმის სიტყვისათვის პასუხისმგებელი ვართ უფლის წინაშეო. გაბრიელ ბერი ქრისტეს სიყვარულისათვის მრავალ შეჭირვებას ითმენდა. მისივე თქმით 15 წელი დიდი ფიზიკური ტკივილით სტანჯავდა, მაგრამ არასდროს დაიჩივლებდა. დიდ სიგლახაკეში ცხოვრობდა და ამისთვისაც მადლობდა უფალს. გარეგნული სილამაზისთვის არასოდეს ზრუნავდა, დადიოდა ძველი დაკერებული სამოსელით და ადამიანებს უქადაგებდა. ბერი და მონაზონი უბრალოებაში უბრალოდ უნდა ცხოვრობდნენ და ეს ღვთის დიდი წყალობაა. ქრისტე უბრალო იყო, სიბრძნითა და თამდაბლობით იცნეს უფალი. სამთავროს დედათა მონასტრის იღუმენია დედა ქეთევანი კოპალიანი იხსენებს, თუ როგორ დალოცა იგი მამა გაბრიელმა ჯერ კიდევ საეროთა შორის მყოფი. ამ საოცარ ბერს სიონის ტაძარში შევხვდი. წირვა ახალი დამთავრებული იყო. მრევლი მისგან ლოცვა კურთხევას იღებდა. იგი ზოგს ღმერთის, ზოგს ღვთისმშობლის, ზოგსაც წმიდა ნინოს სახელით ლოცავდა. მეც მივახლოდი და მოგრძალებით ვემთხვიე. ღმერთმა დაგლოცო შვილო, იცოდე შენ საქართველოს დედა იქნები. მითხრა ბერმა, გამიკვირდა და შემრცხვა. ძალიან გადაჭარბებულა, თითქმის არასერიოზულადაც კი მივიჩნიე ნათქვამი. რადგან ქართლის დედას ყოველთვის სატევრით ხელში წარმოვიდგენდი, როგორც ნარიყალაზე მინახავს. როდესაც მორჩილი ვიყავი ტრაპეზის შემდეგ, მამა გაბრიელმა კარი ჩაკეტა და დედები გარეთ არ გაუშვა. ჭურჭელი მომატანინა და ყველას ხელები დააბანინეო. მითხრა, თავი დაუქნიე, ბერის კურთხევა უმალვე აღვასრულე. ხელების ნაბანი წყლით სავსე თასი უკან მიუტანე. ბერმა გამომცდელად შემომხედა და თქვა, ეს თასი ბოლომდე დაცალე. სულ გავიკვირვე. დოდნა იყო პასუხი. ანუ ძირამდეო. დაფიქრების დრო აღარ მქონდა. მამა გაბრიელის სიტყვა შეუვალი მეჩვენა. უმალვე შევსვი. ბერმა გულში ჩამიკრა და სიყვარული დამლოცა. გამოხდა ხანი და ღვთისნებით მისმა უწმინდესობა მონაზვნად მაკურთხა. რამდენიმე წლის შემდეგ სამთავროს წმინდანინოს დედათა მონასტერში იღუმენია უნდა დაედგინა საქართველოს პატრიარქს. შიშობდი, ჩემთვის არ დაედოთ ეს მძიმე ჯვარი. ჩემი შიში მამა გაბრიელს გავანდე. ბერმა მანუგეშა, ნუგეშინია, დაო, მადლი გიახლოვდება, ხელს ნუკრავ, თუ პატრიარქი გაკურთხებს ღვთისნება იქნება. იღუმენია სიმდაბლისაკენ მიდის, ეს საცხოვნებელი მადლია. 1991 წლის 12 ივლისს სვეტი ცხოველში
12 მოციქულის ხსენების დღეს უწმიდესმა და უნეტარესმა ილიამ მეორემ მონასტრის წინამძღვრად დამადგინა. იღუმენიას ხარისხით ჯილდოდ კვერთხი და გამშვენებული ჯვარი გადმომცა. აცხადდა ბერის წინასწარმეტყველება. სამთავროს წმინდანინოს დედათა მონასტერი საქართველოს დედა მონასტრად ითვლება. მისი იღუმენია კი საქართველოს დედაა. მძიმე და დაბკოლებით ახსავსე მონასტრის ცხოვრება. ბერმონაზვნები პირისპირ შებმიან კაცობრიობის მტერსა და ცოდვების მთესველს. ამ მძიმე ტვირთვის ქვეშ ქედადრეკილმა იღუმენიამ ერთხელ აღელვებით შეშჩივლა ბერს. მამა გაბრიელ, აღარ შემიძლია, ჯვარი უნდა მოვიხსნა. ბერი შეყომდა, ჩვეულებისამებრ ხატებისაგან მიბრუნდა ხმადაბლა ილოცა და ცოტა ხნის შემდეგ დასძინა. მოთმინება იქონიე დაო და დედაო, შენით ნუ მოიხსნი ჯვარს, ვინც მოგხსნის პასუხს ისაგებს. განა პატრიარქს არ უჭირს, შენ არ იცი კათოლიკოსის ჯვარი რა მძიმეა. იმან რა გახნას. ბევრი განსაცდელი გელოდება, ღმერთი გახურებულ ღუმელში შეგაგდებს, რომ გამოგაწრთოს და განგწმიდოს. რა ვქნა, როგორ მოვიქცე, ზოგს შენიშვნას ვაძლებ, არ იღებს, თავისი ცოდვების მონანიების ნაცვლად განკითხვაში ვარდება. იქნებ ჯობს არაფერი ვუთხრა. არ მივაქციო ყურადღება. რაც უნდა ისაკეთოს, ღმერთი ხომ ყველაფერს ხედავს. ბერი ერთხანს დაფიქრდა, მერე მკაცრად უთხრა. მერე შენ ხომ იღუმენია ხარ? მაპატიე დაო და დედაო, არქიმანდრიტის ჯვარი გიყიდია და ღმერთი იმისათვის დაგსჯის, შენიშვნას რომ არ მისცემ. ხილება აუცილებელია. გაანკითხვა სხვა რამ არის, როგორ შეიძლება ცუდ საქციელზე თვალი დახუჭო? შენ უნდა მიუთითო, მათ უნდა შეასრულონ, თუ არ შეასრულებენ, უფალი თვითონ მოხკითხავს. ამ დროისათვის მონასტერში სტუმრად იერუსალიმის იოანე ნათლისმცემლის მონასტრის იღუმენია გეორგია იმყოფებოდა. დედა ქეთევანი მას პიუხტიცის ბალტიისპირეთი მონასტრიდან იცნობდა. მანაც მოისურვა ბერ გაბრიელთან შეხვედრა. მის სენაკში საკმაოდ დიდი დრო დაყო. იგი სიხარულისაგან ტიროდა და აღტაცებას ვერ ფარავდა. თქვენ ჭეშმარიტი სტარეცი ყავთ, 60-ში ხართ, ამბობდა სიხარულით. როდესაც სოფლიო პატრიარქი საქართველოში ჩამოვიდა, მას დიდი პატივით შეხვდნენ. პატრიარქმა მრავალი ტაძარი მოილოცა, სამთავროშიც ელოდნენ მის სტუმრობას, უკვე ბნელდებოდა. ვიწრო შესასვლელი ორმწყრივად ჩაყოლებული სანთლებით გაანათეს. კიბის თავთან შემდგარმა გაბრიელ ბერმა გადმოხედა და შესძახა. ამას ქვია ფაეტონით შევყავართ სასუფეველშიო. მის გვერდით მდგომმა საეროთაგან სტუმრად მყოფმა ხარი აუბა და თავადაც შესძახა. მამა გაბრიელ, მე თვითმფრინავის პალასას მაგონებს უფრო. განრისხებულმა ბერმა სტუმარ შეუყვირა. ვინ მოგცა შენ მაგის თქმის უფლება? სად გაგონილა ქრისტიანი და ხუმრობა? ამის თქმის უფლება მე მაქვს. შეცმუნებულმა სტუმარმა უცბად გაკმინდა ხმა. ერთხელ მთავარეპისკოპოსი მეუფე დანიელი მონასტრის კრებულთან სამონასტრო ცხოვრების საკითხებს განიხილავდა. ერთ-ერთი მონაზონი საყვედურს გამოთქვამდა იღუმენიას მიმართ. გაბრიელ ბერმა ყური მოკრა, თუ არა მაშინვე მიუახლოვდა და დაემუქრა. რაო? იღუმენია შენი სატარტაროა? რო ტარტარებ, რას ტარტარებ? ხმა გაიკმინდე. მერე სწრაფად მიიჭრა მეუფე დანიელთა და ხმამაღლა უთხრა. ამას გაუფრთხილდი, ეს შეიბრალე. ყველანი ხმაგაკმენდილი უსმენდნენ, უეცრად მიტრიალდა და კიბეებზე დაეშვა. გაოცებულმა მეუფე მოგვიანებით აღნიშნა. რა საინტერესოა. სულ სხვა რაღაც უნდა მეთქვა. სხვა რაღაც მქონდა გადაწყვეტილი. მამა გაბრიელმა კი სულ შემაცვლევინა სათქმელი.
თითქოს ღმერთმა მიბრძანა მისი პირით. მართლაც რა უცნაურია. თავმდაბლობა მრავალი სათნოების საწინდარია. მისი მეშვეობით ითრგუნება ცთუნებათა მთელი რიგი. ასე რომ მოსჯარვი ადამიანს და ცდილობს ცოდვის ჭაობში ჩაათრიოს. გაბრიელ ბერი თავის ახლობლებსა და მეგობრებს, რომელთაც ქრისტეს მიერ დაძმებად მოიხსენიებდა, თავმდაბლობის ღირსებებს უქადაგებდა. წმინდა მამები შეიკრიბნენ და იმსჯელეს, ადამიანისათვის ჯერ რომელი უფრო მთავარია, თავმდაბლობა თუ სიყვარული. დიდი განსჯის შემდეგ გადაწყვიტეს თავმდაბლობაო. ესე იგი მოყვას თუ თავმდაბლობა არა გაქვს, არაფერი გაქვს. თავმდაბლობა გაქვს, ყველაფერი გაქვს. მაცხოვარი ბრძანებს იყვენი თქვენ სრულ ვითარცა მამა თქვენი ზეცათა სრულ არს. ქრისტიანული ცხოვრება არ მდგომარეობს მხოლოდ მარხვებში, ღვიძარებებში, მუხდ მოდრეკებში, შიშველ მიწაზე წოლაში, ხორციელ თვით გვემაში, მრავალი ლოცვის აღსრულებაში, გრძელ საეკლესიო მსახურებებზე დგომაში, გონებრივ ლოცვაში, განმარტოებაში, განდეგილობაში, მდუმარებაში, წესების დაცვაში, ყველა ეს სათნოება ცალკე არ წარმოადგენს ქრისტიანულ სრულყოფილებას. არამედ არიან მხოლოდ საშუალებანი და ხერხი მის მოსაპოვებლად. ქრისტიანულ სრულყოფილებაში აუცილებელია საკუთარი თავის უარყოფა, თავმდაბლობა. წმინდა წერილიც ხომ ამბობს, არ ვიმარხე, არ ვილოცე, დავმდაბლდი და ღმერთთან მივედიო. ერთი მღვდელმონაზონი თავს იწონებდა მამა გაბრიელი მემაბარებს აღსარებასო. ერთხელაც როცა მრევლისაგან აღსარებას იღებდა, დაინახა რომ მამა გაბრიელიც ჩადგა რიგში. აი ამას გავაგრძელებთ ჩემო საყვარელო მეგობრებო, რეკლამის შემდგომ. ძვირფასო მეგობრებო, დამთავრდა რეკლამა, ვაგრძელებთ მამა გაბრიელის წიგნის თქვენი სიცოცხლე, ჩემი სიცოცხლეა კითხვას. გავიხსენოთ, სად გავჩერდით. ერთი მღვდელმონაზონი თავს იწონებდა მამა გაბრიელი მე მაბარებს აღსარებასო. ერთხელაც როცა მრევლისაგან აღსარებას იღებდა, დაინახა რომ მამა გაბრიელიც ჩადგა რიგში. როცა დრო მოუწია, მიმართა, გისმენთ მამა გაბრიელ. მან კი ომახიანი ხმით ხალხის მოურიგებლად დაუყვირა. შენ ვინ კითხავ ჩემს აღსარებას? მას გვერდზე ჩაუარა, მაცხოვრის ხატის წინ დაიჩოქა და აღსარება თქვა. იგი არ ამპარტავნებდა, რაც შეძლო თავს იმდაბლებდა და ყველას ამისკენ მოუწოდებდა. რბილ ქვეშაგებს არ იყენებდა. სულის დამაუძლებლად თვლიდა. ერთი ძაძველებული საბანი ჰქონდა, რბილიაო და ამის გამო კუთხეში ჰქონდა მიგდებული. ძიმესნეულების დროს რბილ ქვეშაგებს ცრემლიანი თვალით გადახედა და თქვა: ჩემს ცხოვრებაში რბილ საწოლში არ ვწოლილ ვარ. დასვენება რა არის, არ ვიცი. რომ ამბობენ დასასვენებლად ვიყავი, არ მესმის რა არის, არასოდეს დამისვენია. მისი სენაკის ერთადერთი სიმდიდრე თავად გაბრიელის ხელით შეკრულ გალამაზებული ხატები, კანკელები და სასანთლეები იყო. მაგრამ მიუხედავად ამგვარი სისა დავისა, მის ირგვლივ ენით უთქმელი მშვენიერება დასაგდურებული იყო თავად გაბრიელის ხელით შეკრულ გალამაზებული ხატები, კანკელები და სასანთლეები იყო. მაგრამ მიუხედავად ამგვარი სისა დავისა, მის ირგვლივ ენით უთქმელი მშვენიერება დასადგურებული იყო.
დაკერებული ბერის ჩოხით შემოსილი გაბრიელ ბერი სულიერად ხორციელად და გონებრივად სარწმუნოების ღვთაებრივი მადლით ბრწყინავდა. შვენივრად ერკვეოდა თანამედროვე ტექნიკის საკითხებში, თუმცა მრავალ მათგანთან შეხებაც არ ჰქონია. ერთხელ სვეტი ცხოვლიდან მოსული ბერი დაეკითხა: შეიძლება მონასტერში ტელევიზორი ინფორმაციის გასაგებად რომ მქონდესო? პასუხი ასეთი იყო: 40 წელიწადია ბერი ვარ და ვერ დავიმსახურე რომ კელიაში ერთი ტელევიზორი მაინც მქონდეს. აბა თქვენ იცით როგორ იზრუნებთ ამ საქმეზე. ამის შემდეგ მან იმდენი ილაპარაკა ტელევიზორის კაბელებისა და ანტენების დამონტაჟების შესახებ, რომ შერცხვენილ ბერებს საერთოდ გაუქრათ ეს სურვილი. მცხეთაში შევხვდი მეგობარს, მრევლის ერთ-ერთ წევრს, ნინო პაპაშვილი. გზაზე საუბრობდი, ნინო მითხრა, ტელევიზორს საერთოდ არ უყურებ და არც მაინტერესებს. როცა შემთხვევით შევხედავ, ნერვიულობ, ცოდვაში ხომ არ ითვლება. რა ვიცი, ნინო, მე ვიდეო ფილმებს ინტერესით ხშირად უყურებ, უპასუხე მე. შევედით მამა გაბრიელთან. ამ თემაზე საერთოდ არაფერი გვითქვამს. მამა გაბრიელმა ის დაამშვიდა და აუხსნა: ნინო, განა ტელევიზორის ყურება ცოდვაა? მე შემომიტრიალდა და კაცრად მითხრა: ტელევიზორს რომ უყურებ, ბოროტ შეუპყრი ხარ. აქედან დაგვანახა, რომ ზომიერებაა ყველგან საჭირო. ერთმა სასულიერო პირმა წმინდა ნინოს გაკვალული გზა ზუსტად შემოიარა და ძლიერ ამაყობდა ამით. მამა გაბრიელთან შეხვედრისას მან შემდეგი სიტყვები მოისმინა: კარგია წმინდა ნინოს სალოცავი ადგილების მონახულება, მაგრამ ზუსტად მის ნაკვალევზე სიარული ამ პარტავნებაზე მიანიშნებს. მთავარი ნაკვალევზე სიარული კი არ არის, არამედ იმის გაკეთება, თუ რა მოგვიტანა წმინდა ნინომ. ღვთის მადლით შეიძლება წმინდანმა ისეთ ადგილას გაიაროს, რომ სხვა ადამიანი იმ ადგილას გადაიჩეხოს კიდეც. სისადავესა და უბრალოებას გაბრიელ ბერი გონებისა და სულის სათნო ნაყოფად თვლიდა. თავად მორჩილი და თავმდაბალი ხშირად თავდახრილი უსმენდა ადამიანებს, რომლებიც ამ პარტავნებასა და ცრუ ახტაცებას შეეპყრო. საშუალებას აძლევდა მასთან დაეხარჯათ სიამაყე და ამბიციები. ერთი მორწმუნე ზაქარია ჩუგოშვილი იხსენებს, თუ როგორ აღმოჩნდა იგი ასეთი ცოდვის ტყვეობაში. საკუთარი თავით და ჩემი მორწმუნეობით ახტაცებული, მივედი ერთ დღეს სამთავროში. გაუცნობიერებლად დავიწყე საეკლესიო სწავლებაზე მსჯელობა. ლამის იქით ვიქადაგე ქრისტიანობა. ამის შემდეგ ჟულის კანონზე გავაგრძელე საუბარი. ყვებოდი რომ რაღაც მუხლები ირღვეოდა ეკლესიებში. მერე გადავედი მემთვრალეობაზე. ვამტკიცებდი რომ დათრობა არ შეიძლება. გაბრიელ ბერმა თითქმის ნახევარი საათი მალაპარაკა. თვითონ ერთი სიტყვაც არ უთქვამს. მისმენდა და თავს მიქნევდა. გული როცა მოვიოხე, ქვემოდან ამომხედა და მითხრა: ახლა შენ ღრმად შეცურე ოკეანეში. იქ დიდი აკულები არიან და გადაყლაპვა იციან. გაბრიელ ბერმა წყინავი თვალების შემომანათა და მიხვდი ჩემს ცოდვილ და სულელურ მდგომარეობას. სირცხვილისაგან აღარ ვიცოდი საწავსულიყავი. ერთი სასულიერო პირი იხსენებს, თუ რა უებარ მალამოდ ეფინებოდა მის სულს, გაბრიელ ბერის სიტყვები და ამ პარტავნების საცთურს არიდებდა. გაბრიელ ბერი ადამიანის სულიერ მდგომარეობას უმალს წუდებოდა. ერთხელ ამ პარტავნების მოძალებისას მითხრა: წადი, უშენოდ სვეტი ცხოველს გუმბათი არ ჩამოუვარდეს. სასოწარკვეთილებისას კი მომეფერა და მითხრა:
რა მთელი ქვეყნის სიმძიმე შენ გადევს მხრებზე გაბრიელ ბერის ერთი მრევლთაგანი ღიმილად იხსენებს თუ როგორ ეტრაბახებოდა მცხეთისაკენ მიმავალ გზაზე მისი მეგობარი რომ ზერელი არაფერში იყო სიღრმეები უყვარდა და თუ ბოლომდე არ გააკეთებდა საქმეს მოსვენებას ვერ პოულობდა მთელი გზა საკუთარ თავზე ლაპარაკობდა სამთავროს ეზოში შედგეს თუ არა ფეხი მამა გაბრიელი მათ ქვემოთ დახვდა და ღიმილით უთხრა ეს ისეთი ღრმა როგორც ზღვის ფსკერი ორივეს თავს შეუკავებელი სიცილი აუტყდა გაბრიელ ბერის ერთგული მრევლის წევრები დიდი სიყვარულითა და აღფრთოვანებით ცდილობდნენ მისგან მიღებული სულიერი შვების სანაცვლოდ თვითონაც გამოსდგომოდნენ რამეში მას ერთი მათგანი ქეთევან ბექაური დიდი მოწიწებით იხსენებს ბერის სისადავეს მახსოვს ერთხელ ვინატრე ნეტავ მამა გაბრიელის ტანსაცმელი გამარეცხინა ან გამაკერინა და გამაუთოებინა მეთქი ამ დროს ის გამოვიდა საპნით ხელში ვკითხე სად მიბრძანდებით მეთქი უნდა ვრეცხო ძალიან გეხვეწებით მე გაგირეცხავთ მეთქი დამთანხმდა წავედი და ვრეცხავ მთელი საათი თან ვფიქრობ რა ბედნიერებაა ღმერთო ჩემო მამა გაბრიელის სარეცხის რეცხვას ვეღირსე მაგი თურმე ერთი ამბავი დააწია მონაზვნებს რა დუნდა ამდენი რეცხვა რასაკეთებსო და მომიცვიდნენ მონაზვნები დროზე ჩხუბობსო მე ვიფიქრე ახლა თოკებს გავწმენ და ლამაზად გადავფენ მეთქი მივედი მასთან და ვკითხე სად გამეფინა აგერ მიყარ მოყარე მოაჯირზე რა დუნდა ამდენი ამბავიო მე გადავირიე მამა გაბრიელ რამე ტილო მაინც მომეცით ამ მოაჯირს მაინც გავწმენთ მეთქი აგერ აქ და ნავთიან ნაჭერზე მიმითითა აი ასეთი საოცარი მამა იყო არ ფიქრობდა საკუთარ თავზე გარეგნულ მხარეზე არ აინტერესებდა ტანსაცმლის პატივისცემა მისთვის მთავარი იყო ადამიანის სიყვარული და სათნოება მის ენახში უნდა მოიძებნებოდა სხვისათვის საჭირო ნივთი თუ პროდუქტი მაგრამ მხოლოდ გაბრიელ ბერმა უწყოდა მისი ჭეშმარიტი მიზანი და დანიშნულება როდესაც კითხეს მამაო შემთხვევით ზედმეტი ნავთქურა ხომ არ გაქვთო უპასუხა არა დაო მე ზედმეტი არაფერი მაქვს ზედმეტ სკელიაში არაფერს ვაჩერებო თუ ზედმეტი ნივთის შენახვა არ მოსწონდა ზედმეტ სიტყვას უფრო მეტად ერიდებოდა მას როგორც გარდასული დროის წმინდანებს ფუჭი არც სიტყვა და არც მოძრაობა ქონია ოდესმე ხან დიდი სიყვარულით პასუხობდა მამა ვიტალი სიდორეკო რამდენჯერმე ბრძანდებოდა გაბრიელ ბერთან და შემდგომში მუდამ აღფრთოვანებით იხსენიებდა მას ის ძალიან დიდი ბერია სიტყვა არ მყოფნის თავად გაბრიელი კი უცხოსთან საუბრისას მამა ვიტალის შესახებ ბრძანებდა ანგელოზიაო 1992 წელს როცა საქართველოში ძმა-ძმას ტყვიას ესროდა როცა სოდვა იყო გამრავლებული თბილისში ერთმა ქემარქი მანდრიტმა დიდი ღვაწლი აიღო მთელ დღეებს დუმარებასა და ლოცვაში ატარებდა ისედაც მცირედი საკვების მიმღები პურსა და წყალზე გადავიდა ხოლო როცა მოსაღამოვდა ანთებდა უამრავ სანთელს მუხლს მოიდრეკდა და ცივ ქვაზე რომელიც საგანგებოდ ლოცვისათვის შეეტანა სენაკში უფალს ავედრებდა საქართველოს შესთხოვდა სიმშვიდის სული გარდამოევლინა ქართველთა ზედა იგი არ გახლდათ ხორციელი ნათესავი ქართლოსიანთა რუსი იყო მაგრამ ჭეშმარიტად დიდი მოყვასი ივერიისა ეს იყო მამა ვიტალი სიდორენკო სქემოსანი არქიმანდრიტი სახარებაში წერია
უკეთ ვარა მოიქცეთ ვით არ საყრმანი ვერ შეხვიდეთ სასუფეველსა ცათასა გამოჩენილი ადამიანები ყოველთვის ნატრობდნენ ბავშვობის დაბრუნებას ძალიან განიცდიდნენ ამ ღვთიურ სიწმინდესთან დაშორებას მამა გაბრიელი კი დიდი ბავშვი იყო გაბრიელ ბერი საკუთარ ვნებათა და გრძნობების მომთოყველი მარაჯამს მოყვასზე ფიქრობდა იგი არასოდეს ალოდინებდა ადამიანს როგორ შეიძლება ვინმე მელოდებოდეს და მე მშვიდად ვიყო ან საჭმელს ვჭამდე ყველას ერთად მიიღებდა ანუგეშებდა და ასწავლიდა რათა სამარადისო სიკეთეთა მოპოვებისათვის ეზრუნათ ერთხელ დედებმა ტრაპეზი გამართეს სუფრას მღვდელმთავარი და მღვდლები უსხდნენ მამა გაბრიელმა ქადაგება დაიწყო შემდეგ ყველა ფეხს ეწამოაყენა და ხმამაღლა ბრძანა აბა ახლა ყველამ ერთად ვიგალობოთ მეძავთათვის და დედებმაც დაიწყეს გალობა ცოტა ხნის შემდეგ ისევ განაცხადა ახლა კი ვიგალობოთ ქურდებისათვის და პატიმრებისათვის დედებმა გალობა განაგრძეს გავიდა ხანი და ისევ წამოაყენა ყველა აბა ახლა ვიგალობოთ გლახაკთათვის და გააჭირვებულთათვის ასე აგალობა დედები მამა გაბრიელმა მთელი დღე ადამიანთა სულების გადასარჩენად გული გულმოდგინე ხორცი უძლური ნუზრუნავთ ხორცისათვის არამედ იზრუნეთ სულისათვის სული გადაირჩინეთ შთააგონებდა მასთან ყოფთ მუდამ საოცრად მოწყალე იყო მუდამ შიერი საჭმელს გვერდზე გადადებდა და უპასუხო და უნუგეშოდ არავის გაუშვებდა თუ ადამიანს შენი დახმარება სჭირდება ჯერ დაეხმარე ჭამას ყოველთვის მოასწრებ თუ არა და სასუფეველს დაჰკარგავ სასუფეველი ცათა იძულების და რომელი აიძულებდნენ მათ მიტაცონ იგი მათეს სახარება 11:12 ერთხელ მამა გაბრიელი ავად იყო და უთხრეს საჭმელი მიირთვითო რას ამბობ დაო ახლა სული ციხეში ვიყავი და პატიმრები შავი პურის გულისათვის ერთმანეთს ხოცავდნენ და მე პური როგორ ვჭამო გულის ტკივილით უპასუხა მან საკუთარი თავისადმი მეტად მომთხოვნი იყო სხვას არ შეაწუხებდა საქმეს თუ აკეთებდა ვინმე ეყოფ არ გადაიღალოსო უფრთხილდებოდა მოყვას ხოლო სიყვარულით გაკეთებულ სიკეთეს იღებდა რა საქმეშიაც სიყვარულს ვერ დაინახავდა იტყოდა არ მინდა ასეთი გაკეთებული მასში მადლი არ არისო ერთი მორწმუნე ქეთევან ბექაური იხსენებს ერთხელ სამთავროში საღამოს ლოცვას დავესწარი თბილისში გამგზავრების წინ რასაკვირველია მამა გაბრიელს მივაშურე კურთხევის ასაღებად მივახლოვდი სენაკს და ის იყო უნდა დამშვიდობებოდი რომ თვითონ გამოვიდა და მკაცრად მომმართა არავინ გაბედოს აქედან წასვლა სანამ არ დაბრუნდები ახლა ცოტა თვალს დავასვენებ თქვა ეს და კელიაში შევიდა ვიცოდი მამა გაბრიელს საერთოდ არ ეძინა და ვივარავდი რომ 10-15 წუთში დაბრუნდებოდა მაგრამ აი თითქმის 1 საათი საათ-ნახევარი გავიდა მამა გაბრიელი კი არ ჩანდა უკვე ჩამობნელდა და ძალიან ავღელდი ვინაიდან ოჯახში ჩემი იქ-ყოფნის შესახებ არაფერი იცოდნენ იქვე მდგარ ჩემ მეგობარს თხოვე მანქანით სახში წავიყვანე მაკი მომიგო ნახე როგორ მკაცრად შემოვხედა სანამ არ გამოვა აქედან გასვლის უფლება არ გვაქვსო სულთლა დავიბენი თვალებზე ცრემლი მომადგა და ხვეწნამუდარით მივმართე მეგობარს ის კი პასუხობდა რომ მამა გაბრიელს არ ეძინა და ეს საუბარიც ესმოდა ყველაფერზე ხელი ჩავიქნია და ის იყო წასვლა დავაპირე რომ მისი კელიდან სინათლის შუქი გამოვიდა შევყონდი და ოდნავ გულზე მომეშვა აი გავიფიქრე გამოდის მეშველა მეთქი მაგრამ შუქი მყისვე ჩაქვრა
მოუბრუნდი და იმედაკარგული კიბეზე დაშვებას ვაპირებდი, რომ სინათლე კვლავ აინთო. მივბრუნდი, სინათლე ისევ ჩაქრა. ასე განმეორდა 4ჯერ. მამა გაბრიელი კი არ გამოდიოდა. ავდექი მტკიცე ნაბიჯებით გამოვედი მონასტრის ეზოდან და თბილისის გზას დავადექი. საყვარელო ძმებო და დებო, დღევანდელ დღეს აი აქ შევჩერდებით ამ ბრწყინვალე წიგნის კითხვისას, რომლის სათაურია ჩემი სიცოცხლე, თქვენი სიცოცხლეა და ღვთის იმედით კვლავ შევხვდებით, უკეთ უცოცხალ ვიქნებით და ღმერთი ინებებს ღმერთმა ვაცოცხლოს და სულ უფლის გზით გვატაროს. გაიხარეთ.